სწორედ ასეთი მდგომარეობა ჭავჭავაძეზე მდებარე დევნილთა საცხოვრებელ კორპუსში, რომელსაც რეაბილიტაცია სულ ცოტა ხნის წინ ჩაუტარდა. ეკატერინე პერტაიას თქმით, პრობლემა საცხოვრებელ კორპუსში უხარისხოდ ჩატარებულმა სამუშაოებმა და სარდაფში დატოვებულმა სამშენებლო ნარჩენებმა შექმნა. შედეგად საძირკველში წყალი დგება, ხოლო კედლები ერთმანეთს ნელ-ნელა შორდება. ამ ეტაპზე პირველ სართულზე მაცხოვრებლები ქირიცა მიისტრომ სხვაგან გადაიყვანა, თუმცა პრობლემის მოუგვარებლობამ საფრთხე შესაძლოა მთელ კორპუსს შეუქმნას. აი არა! რანო წევიდა, თავი ჩარჩვიდიანმა და რა ქონა? გაღების დროს. რა ვიცი, ეს დაცილდა ერთმანეს. კედლები. და თავი ხავად ეგეც დაიერქვა. აკანი მე ერთი თვეები წექი კარგია. აი რა. ეს მე ბიჭები აკაური ბიჭებმა მომეხმარეს და აგერ მოსმებით არის გაჭედილი და ასე ვარგავს. ანუ იყო ნანგრევები. ჩაყრილია და მე რა დალუქული. არც სიმაგრე არაფერი არ აქვს, სამშენებლო ნარჩენია ჩაყრილი. არაფერი არ აქვს შიგნით, რომ აი რომ დამაგრდეს ეგი. მაგის გამო გამოიწვია აი ჩემი კედელი, აი მიდის უკვე. მე ახანა არ ვცხოვრობ. ქირითა ვარ გადასული ზევით მეოთხე სართულზე. პრობლემის მოგვარებაში ჩართულობის სურვილის გამოხატვის მიზნით დევნილებმა დასუფთავების აქცია მოაწყვეს. მათი განმარტებით ისინი მზად არიან ნარჩენებისგან შენობა თავად გაწმინდოთ, თუმცა მთავრობისთვის აღნიშნული პრობლემის საომალოდ გათვალისწინება აუცილებელია. თუ კეთდება, გაკეთდეს ისე, რომ იყოს მოწესრიგებული, არ იყოს ეს ნაგავი დაბინძურებული და ისევ ხელმეორედ გასაკეთებელი, ხელმეორედ გასასუფთავებელი და რაც იქნება არსებული, ჩვენ ამას თითოეული დევნილი ყოველთვის მოულის და ეს გენში აქვს ჩვენს ხალხს, რომ მოუაროს, მიხედოს და გაალამაზოს ირგვლივ გარემო. მოუწოდებთ იმ ორგანიზაციებს და იმ სამინისტროებს, ვისაც ეს ეხება, რომ სამომავლოდ მაინც გაითვალისწინონ და მიიღონ მხედველობა. დასუფთავების აქცია დამოუკიდებლობიდან თვითკმარობამდე ინოვაციური და ეფექტური საარსებო წყაროების გადაწყვეტილებები საქართველოსათვის ფარგლებში ჩატარდა, რომელსაც ადგილზე ქუთაისის განათლების განვითარებისა და დასახლების ცენტრი ახორციელებს. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის ხათუნა ცანავას თქმით, პროექტის ფარგლებში მათი ერთ-ერთი მიზანი დევნილების ცნობიერების ამაღლება და აქცია სწორედ ამის გამოხატულებაა. დევნილებს უკვე გათავისებული აქვთ ის, რომ ეს საცხოვრისები უკვე მათი საკუთრება და ისინი აუცილებლად ჩაერთვებიან ყველა კომპეტენტურ ორგანოსთან, რომ გაუფრთხილდნენ საერთო საკუთრებას, ეზოებს, სარდაფებს, სხვენებს, კიბის უჯრედებს და თუ შესაბამისი კომპეტენტური ორგანოებიდან იქნება მაქსიმალური ყურადღება გამოხატული და მათ მიერ დასმული ადვოკატირების პროცესში პრობლემების მიმართ იქნება ყურადღება და გადაწყდება ეს პრობლემები, დევნილებიც აქტიურად იქნებიან დაინტერესებული, რომ შეინარჩუნონ და გაუფრთხილდნენ საერთო საკუთრებას და ინდივიდუალურ საკუთრებასაც ამასთან ერთად. პროექტი თითქმის ერთი წელია ქუთაისის ხუთ რეგიონში, საქველმოქმედო ჰუმანიტარული ცენტრის აფხაზეთისა და ლტოლვილთა დანიის საბჭოს მიერ ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ქუთაისში კი, როგორც აღნიშნეთ, მათ თანაპარტნიორობას ქუთაისის განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრი უწევს.